მეფუტკრეობა სოფლის მეურნეობის დარგია, რომლის ამოცანა ფუტკრის მოშენება ადამიანის კვებისა და ჯანმრთელობისთვის საჭირო პროდუქტების, თაფლის, ცვილის, ფუტკრის, რძის, დინდგელის, ჭეოს, შხამისა და სხვა მრავალი პროდუქტების მისაღებად. ფუტკარს აგრეთვე მნიშვნელოვანი როლი აქვს ეკოსისტემის ჯაჭვში. მცენარეთა დამტვერვის გზით გარდა ველურ ბუნებაში სახეობათა შენარჩუნებისა, ზრდის ხეხილისა და ბაღჩეული კულტურების საჰექტარო მოსავლიანობასაც. Საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, სოფლის მეურნეობის საერთაშორისო განვითარების ფონდის IFAD-ისა და გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის JEF-ის მიერ დაფინანსდა პროექტი. Შერჩეული საწარმოო ჯაჭვებისათვის კლიმატის ცვლილებებისადმი მდგრადი აგრონომიული სისტემებისა და ტექნოლოგიების დანერგვა, ტრეინინგებისა და სადემონსტრაციო ნაკვეთების საშუალებით. პროექტის პარგლებში ონის მუნიციპალიტეტ სოფელ ნიგზნარაში დაფინანსდა ფერმერი მეფუტკრეობის მიმართულებით, სადაც მოაწყო სადემონსტრაციო ნაკვეთი, გადაეცით ფუტკრის სკები და ოჯახები, ასევე გადავეცით განსხვავებული სკები, რომ რეგიონში მოხდეს შედარება სხვადასხვა მოდიფიკაციის სკების ერთმანეთთან, რომ ნახოთ რომელი სკა გამართლებული ამ რეგიონისთვის. ასევე მოუწყვეთ საწარმო, სადაც აღჭურვილობით დაფინანსდა მეურნეობა, შევიტანეთ ციბრუტი და ის აუცილებელი მექანიზმები, რომელიც თაფლის დამზადებისთვის აუცილებელია. ნებისმიერ ფერმერს შეუძლია მოვიდეს და ნახოს, თუ როგორი არის თანამედროვე საფუტკრე მეურნეობა, ასევე თანამედროვე საწარმო, სადაც შეიძლება ფუტკრის სხვადასხვა პროდუქტი დამზადდეს. Პროექტის ფარგლებში ცოდნისა და გამოცდილების გაზიარების მიზნით მეფუტკრე ფერმერებთან ტრეინინგები ეწყობა. საკითხი, რატომ მეფუტკრეობა, რატომ ვირჩევთ ამ დარგს? ერთადერთი დარგია, სადაც დაახლოებით 400-500%-იანი მოგება არის სოფლის მეურნეობაში, ანუ ერთადერთი სოფლის მეურნეობის მიმართულებაა, სადაც ყველაზე დიდი მარჟაა მოგებს. მრავალ პროდუქტიულობით ფუტკარი უნიკალური მწერია. ის ერთდროულად იძლევა თაფლს, ცვილს, ყვავილის მტვერს, დინდგელს, ფუტკრის რძეს, შხამს და ასე შემდეგ. ფუტკრის პროდუქტები მისი უნიკალური თვისებებიდან გამომდინარე ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებულია ბაზარზე. ევროკავშირის წარმომადგენლებმა საქართველოში თაფლის წარმოების ინდუსტრია შეამოწმეს და მიიჩნიეს, რომ თაფლს თხილსა და ღვინოსთან ერთად ევროკავშირის ბაზარზე შესვლის რეალური პერსპექტივა აქვს. ამისთვის კი მნიშვნელოვანი ხარისხიანი თაფლის წარმოებაა. Ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფელ სიონის მკვიდრინ წლების მანძილზე ფუტკრის მოშენებითა და თაფლის წარმოებითაა დაკავებული. აღნიშნულ ნაკვეთზე მოეწყო სადემონსტრაციო ნაკვეთი, რომელიც ითვალისწინებს ირგვლივ მდებარე სოფლებიდან მეფუტკრე ფერმერები, ვინც არიან, მოვიდნენ, ნახონ, შეისწავლონ, როგორ ხდება ფუტკრის გამრავლება, გაყოფა, თაფლის გამოწურვა, დედების გამოყვანა. Ара марто тафли შეიძლება шхами მივიღოთ, შეიძლება მივიღოთ დედის რძე, დინდგელი, ყავილის მტვერი, ცვილი, 1000 პროდუქტი, ძალიან ბევრი პროდუქტია. Გარდა ფუტკრისაგან მიღებული პროდუქტებისა, ფუტკარი მცენარეთა დამტვერვის გზით ზრდის ხეხილისა და ბაღჩეული კულტურების საჰექტარო მოსავლიანობას. საქართველო გეოგრაფიულად პატარა ქვეყანაა, მრავალფეროვანი. ერთმანეთისაგან განსხვავებული ბუნებრივი ლანდშაფტით და სპეციფიკურ სამუშაოებს მოითხოვს მეფუტკრეობის მხრივ. ყაზბეგის რაიონი პატარა რაიონია, არ არის დიდი რაიონი, მაგრამ ზღვის დონეების სხვაობა ძალიან დიდი არის. ახლა ეს სოფელი არის ვთქვათ 1800 მეტრი, 1900 მეტრამდე, თვითონ ტეფანწმინდა არის 1700 მეტრი. ეს სხვაობა იძლევა მცენარეების, სხვადასხვა მცენარეები ყვავის სხვადასხვა პერიოდში და ყველგან განსხვავებული მცენარეები არის. საერთო მთელ მსოფლიოში უკვე დადგა პრობლემა, ფუტკრის არსებობის პრობლემა დადგა, რაც ყველაზე ცუდი არის. ყველა ქვეყანა მუშაობს ამ საკითხზე, რომ ეს ფუტკარი გადაარჩინო. პესტიციდებს როცა ხმარობენ, შეწამლები ხდება, ის როცა მიდის, ეს იწამლება მერე ამ შხამ ქიმიკატებით. ამიტომ ფიქრობ, უნდა გადავიდეთ ჩვენ ბიოწარმოებაზე. ეს არ უნდა გამოვიყიდნოთ ისეთი შხამ ქიმიკატები, რომელიც არა მარტო ფუტკარს დააზიანებს, ჩვენც დაგვაზიანებს საბოლოო ჯამში. ფუტკრის ოჯახი შედგება ხუთი ძირითადი შემადგენელი ნაწილისგან, რომელთა ერთობლიობა ქმნის ერთ ბიოლოგიურ და სამეურნეო ერთეულს, ფუტკრის ოჯახს. ესენია: ძირითადად ერთი დედა ფუტკარი, ცვლადი რაოდენობა მუშა ფუტკრები და სეზონის მიხედვით მამალი ფუტკრების გარკვეული რაოდენობა, ბუნებრივ ან ხელოვნურ ბუდეში აშენებული ფიჭები, თაფლისა და ჭეოს სახით საკვები მარაგის გარკვეული რაოდენობა, სეზონის მიხედვით განვითარების სხვადასხვა სტადიაზე მყოფი პარტი. ფუტკრისაგან მიღებული პროდუქტების საექსპორტო პოტენციალის გარდა მნიშვნელოვანია აგრეთვე თავად ხორთუმის სიგრძითა და შრომის მოყვარეობით გამორჩეული უნიკალური ქართული ფუტკრის ექსპორტიც. ქართული ფუტკარი არის უნიკალური, მას გააჩნია ისეთი ნიშან-თვისებები, რომელიც სხვა ჯიშის ფუტკარს არ გააჩნია მსოფლიოში, არც ერთ ჯიშს.
პირველ რიგში ტვინიერი არის, ხორთუმი აქვს, გრძელი, რომლითაც ხდება მცენარიდან ნექტრის ამოღება. Იმისთვის რომ მეფუტკრე მაწარმოოს რეგულაციების შესაბამისი ფუტკრის პროდუქტები, აუცილებელია წარმოების სანიმუშო პრაქტიკის მოთხოვნების დაკმაყოფილება, რაც გულისხმობს უვნებელი სურსათის წარმოებისთვის სათანადო ინფრასტრუქტურული გარემოს შექმნას. Საფუტკრე მეურნეობის მოწყობა, შენობა ნაგებობების განლაგება, ინტერიერი, იმგვარად უნდა იყოს დაგეგმილი, რომ შემდგომში საწარმო პროცესების განხორციელებისას გამოირიცხოს პროდუქტების დაბინძურება გარემოდან. Მეფუტკრეები სოფლის მეურნეობაში ქიმიური პრეპარატების გამოყენების გამოწვევის წინაშე დგანან, რაც საბოლოო ჯამში თაფლის ხარისხზეც აისახება. Ყაზბეგში მნიშვნელოვანია თაფლის წარმოება, რადგან ტურისტები დაინტერესებული არიან ადგილობრივი თაფლის წარმოებიდან ნაწარმით და შეძენით, ასევე მნიშვნელოვანია, რადგან ადგილზე შესაძლებელია ბიოთაფლის წარმოება, ეკოლოგიურად სუფთა თაფლის წარმოება, რადგან ქიმიური პრეპარატების გამოყენება სოფლის მეურნეობაში არც ისე ხშირად ხდება და ამიტომ ტურისტებიც ინტენსიურად ეყიდულობენ ფუტკრის პროდუქტებს. თქვათ გადარჩა ფუტკარი და ნუ იმ ფუტკარმა არ დაზიანდა ფუტკარი, არ მოკვდა, არ დაიღუპა, რომ აიღო იქედან რა, აიღო ის ნექტარი, ამოიღო იქედან და შეიტანა თავის კაში. ის ყველა ვარიანტში თაფში გადადის მაინც, მომწამლავი ხდება ის თაფლი და ამიტომ ეს სერტიფიცირება და ის ევროპის ბაზარზე გატანა ის ყოველთვის ჩანს მერე შხამ ქიმიკატი იმ თაფში, რომელიც არ არის, ნუ არ არის კი არა, საწამლავი არ ფაქტიურად, სასურველი კი არა, არ შეიძლება მაგის დაშვა. Თაფში ყველა ვარიანტი ჩანს ეს. მუნიციპალიტეტში არსებულ მეფუტკრეებს შეუძლიათ მოვიდნენ ადგილზე პრაქტიკულად ნახონ ყველა ის მოქმედება და ყველა ის ნაბიჯი, რომელიც მეფუტკრეობაში მიმდინარეობს და თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით ნახონ თუ როგორ უნდა მოხდეს პროდუქტის წარმოება სურსათის უნებლობის მოთხოვნების გათვალისწინებით. Ფუტკრის პროდუქტების ხარისხობრივ მაჩვენებელში ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს ასრულებს ფუტკრის დაავადებების წინააღმდეგ გამოყენებული პრეპარატები. ყველაზე მთავარი თაფლში ანტიბიოტიკების და პესტიციდების ნარჩენების დადგენა. გარდა ამისა, მკაცრად არის გაწერილი თაფლში ზოგიერთი ნივთიერების დასაშვები რაოდენობა და საერთოდ აკრძალული ნივთიერებები. სამწუხაროდ, ჩვენს ქვეყანაში მეფუტკრეების დიდი ნაწილი არ ფლობს ინფორმაციას არსებულ რეგულაციებზე, რაც ხელს უშლის დარგის სწრაფ განვითარებას და თაფლის ექსპორტს სხვადასხვა ქვეყნებში. Garda ქიმიური დაბინძურებისა, ფუტკრის არასტორმა მოვლამ შესაძლოა თაფლის სხვა მახასიათებლებითაც დააბინძუროს. ჩატარებულ ტრენინგებზე მეფუტკრეები მათთვის ყველა მნიშვნელოვან თემაზე მიიღებენ ინფორმაციას. აი მარტივ მეთოდს გასწავლით, ნახევარჭი ხადუღებულ წყალში, ცხელ წყალში რო ჩავასხავთ და ერთ კოს თაფლს, პირველი რაც ოთხდება, აქედან არის ამიაკი. და პირდაპირ ნაკელი სუნი აქვს თაფლს. შემიძლია გითხრათ, აი ბევრი ისეთ მეფუტკესთან გავუკეთებია ეს და ისეთ ქსელებში შესულ თაფლში, რომ პირდაპირ ამიაკია დიდი რაოდენობით და ეს პირდაპირ დამბრალია იმისი, რომ საფუტკრეებში არ დგას მარილიანი წყალი. ცხელ წყალში ვასხავთ ერთ კოს თაფლს, მურევს და პირველი რაც ორთქდება აქ არის შარდი, შარდიდან იღებს მარილიან წყალს და მეორე არის ამიაკი, რომელიც ნაკელში არის დიდი რაოდენობით და იქედან ხდება ამისი აღება. ტრენინგების ფარგლებში იმ გამოწვევებსა და მიდგომებზეც საუბრობენ, რაც ყველა ქვეყნის მეფუტკრეებისთვის მნიშვნელოვანი თემაა. საქართველოში მეფუტკრეობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება ბიომეფუტკრეობა. იგი ეკოლოგიაზე დაფუძნებული სისტემაა, რომელიც კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკის გამოყენებით ხელს უწყობს აგროეკოსისტემის შენარჩუნებას, უზრუნველყოფს მის სიჯანსაღეს, ცხოველთა კეთილდღეობასა და ადამიანის ჯანმრთელობას. ბიომეფუტკრეობა განსხვავდება ჩვეულებრივი კონვენციური მეფუტკრეობისაგან. თაფლის წარმოებისა და დამუშავების სხვადასხვა ეტაპზე ხდება სხვადასხვა მეთოდების გამოყენება და სტანდარტების დაცვა, რაც უზრუნველყოფს ბიოპროდუქტების წარმოებას. ბიომეფუტკრეობის განვითარება შესაძლებელია განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში, სადაც ეკოლოგიურად სუფთა გარემოა. ბიოპროდუქტების წარმოება საერთაშორისო ბაზარზე გასვლაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს ითამაშებს. მეფუტკრეობა სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დარგია. საქართველოში, რადგან შესაძლებელია ვაწარმოოთ დიდი რაოდენობით ხარისხიანი თაფლი და მისი პოპულარიზაცია მოხდეს ევროპის ბაზარზე, რადგან მაღალ სეგმენტში შედის ქართული თაფლი ბიომრავალფეროვნებიდან გამომდინარე და ფერმერებისთვის იქნება მნიშვნელოვანი, რომ მიიღონ მეტი ინფორმაცია ამ დარგის შესახებ და მეტმა ფერმერმა მოეკიდოს ამ დარგს უფრო სერიოზულად, რომ ვაწარმოოთ თაფლი, რომელიც იქნება საექსპორტოდ გამზადებული. საქართველოში თაფლის წარმოება წლების მიხედვით თითქმის უცვლელია. მზარდია საოჯახო მეურნეობიდან სასოფლო-სამეურნეო საწარმოების პრინციპზე გადასვლის მაჩვენებელი.